მოგესალმები ანა, მივისალმები მაყურებელს, მადლობა მოწვევისთვის. ჩვენ დღეს კიდევ ერთხელ დავწმუნდით ამ ფაქტით, დღევანდელი დილის ამ ჩატარებული ეგრეთ წოდებული სპეცოპერაციით, რომ საქართველოს საერო და საეკლესიო ხელისუფლება ჰყავს კრიმინალური ბანდა, რომელსაც ძალაუფლება მისაგები, რომელიც სამართლოდ უკანონოდ ძალმომრევლობით მართავს ეკლესიას და მართავს სახელმწიფოს. ჩვენ ნახეთ თავზე ლავდასხმული პოლიცია, მათი უპრეცედენტო რაოდენობა სამართლის მდგომარეობაში, აი დაახლოებით პირველ საუკუნეში უფალი რომ შეიპყრეს ავაზატებმა, როგორც ავაზატი, აი ზუსტად იგივე 20 საუკუნის შემდეგ გაიმეორა დღევანდელმა ფაქტობრივად პოლიციამ, რომელიც რაღაც ზონდერ ადამიანებად იქცა, რომელიც ყველა უკანონო დავალების შემსრულებელია. ფაქტობრივად მანეც უკანონო და თავისუფლება აღკვეთილი, იმედია რომ ციანიტის ჩადებას არ აპირებენ მათზე. ეს არის უკანონოდ, უკანონოდ ძალმომრევლობით გამოაგდეს ისინი, მათ დაიცვეს ფაქტობრივად და გარანტია მისცეს ეგრეთ წოდებული ჩოხოსანთა ბანდის, ასე ვთქვათ, ძალადობას და ძალმომრევლობას. მაგრამ უნდა ვთქვათ, თავისი სახელი დავარქვათ, რომ როგორც 70-იან წლებში საუბრობ ძალიან ხშირად ტრაბახით, რომ პატრიარქ ილია მეორემ თითქოს სულ არა გადაფარებული ჩაიბარა ეკლესია და სასწაულად აღადგინა, აი დღევანდელი საქციელი პატრიარქის მოწაკურთხევით, ეს არის ეკლესიისთვის, საქართველოს ჭეშმარიტი მართლმადიდებელი ეკლესიისთვის სულ არის გადაფარების მცდელობა. ეს არის სული უკანონობა, უსამართლობა, სადაც უსამართლობა, სადაც სიწმინდე და სიყალბე ერთ არ არის ქრისტე, სიწმინდისა და სიყალბის და ძალმომრევლობის ნამ არის ბოროტი და დღეს დემონური ბოროტი მართლობა საქართველოს ეკლესიაში, ისევე როგორც პროცესების როგორ განვითარებას ელოდებით? თუნდაც აი ჭყონდიდის ეპარქიაში ჩვენ ვუსმენდით მამა ათინოგენესაც, ვისიც სხვა სასულიერო პირების პოზიციაც, რომლებიც ამბობენ, რომ ისინი არაპირებენ მონასტრის ტერიტორიის დატოვებას და არაპირებენ უარით თქვან მღვდელმსახურებაზე. აი როგორ პროცესის როგორ განვითარებას ვარაუდობთ თქვენ ასეთ ვითარებაში, რაც დღეს ვნახეთ? ერთი რამ ვიცით, რომ ჩვენ ქრისტეს ბერებს ყოველ გაინტერესებს სასასუფეროები და მისი სიმართლე, მაგრამ ამ მისია ცხოვრებაში ამ სიმართლისთვის სიკვდილამდე ვიბრძოდ, ამ უსამართლობის, ამ უწმინდურობის წინააღმდეგ. მანამ სანამ ეკლესიაში დიდი საეკლესიო კრება საქართველოში არ გაიმართება, არ განიცხინდება საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია, ჩვენ სახელმწიფოს, საქართველოს არაფერი ეშველება. რა თქმა უნდა, უნდა გამოიღვიძოს ქართველმა ერმა, ეს არის რელიგიური პოლიტიკური კრიზისი და პირდაპირ კავშირშია საქართველოში მიმდინარე ყველა კავშირ პრობლემატურ საკითხთან, მათ შორის პოლიტიკურად, რომელიც ფასდება. ეს არის თითქოს რელიგიური, თეოლოგიური, მაგრამ პირდაპირ კავშირშია რამე თუ ბინძურ გარიგებაში, ანტიქრისტიანულ ბინძურ კორუფციულ და ბოროტ გარიგებაშია საერო და საეკლესიო მართლობა, რომლისგანაც უნდა განთავისუფლდეს საქართველო. ქართველი ერის ერთცულობებით უნდა განთავისუფლდეს საქართველოს საერო და საეკლესიო ბინძური პოსტსაბჭოთა მართლობიდან. კი ბატონო, აი ბოლოს მინდა გითხოთ, რადგან ახსენეთ ქვეყანაში შექმნილი ვითარება, პოლიტიკური კრიზისიც, აი მე მინდა მოვისმინო თქვენი პოზიცია მიხელ სააკაშვილთან დაკავშირებით, სწორედ ამ თემაზე გავაგრძელებთ საუბარს გადაცემაში თქვენი ჩართვის მერე. აი რას ფიქრობთ თქვენ სწორედ მიხელ სააკაშვილის საკითხთან დაკავშირებით? აი როდესაც უსმენთ ხელისუფლების წარმომადგენლების განცხადებებს, როდესაც უსმენთ საპატრიარქოს წარმომადგენლების განცხადებებს გუშინაც, ხომ მამა მიქაელ ბოტკოველმა გააკეთა განცხადება მიხელ სააკაშვილის საკითხთან დაკავშირებით? აი რა არის ეს ყველაფერი, რა დამოკიდებულებას კითხულობთ თქვენ მათ განცხადებებში, როგორც ეკლესიის, ასევე ხელისუფლების? ძალიან მარტივია ანა, 2012 წელს 5 თვის ბავშვის ქვეყში ჩახკები მოვიდა ანტისახელმწიფოებრივი მოხალატეობრივი ხელისუფლება, რომელსაც ხელი შეუწყო საქართველოს საპატრიარქომ, ასევე საბჭოთამ და პოსტსაბჭოთამ. ყველაფერი კეთდება, მაგრამ საერთო ბატონი ყავს. ეს საერთო ბატონი არის დღეს დამპყრობლები რუსეთი და კრემლი. კონკრეტულად ყველაფერი კეთდება, რათა საქართველო, რომელიც იყო
ერთ-ერთი მაგალითი დემოკრატიისა კონსტიტუცია სისტემაში განვითარების სახელმწიფო ინსტიტუტების მშენებლობის ეკონომიკის განვითარების და ამ მშენებლობისა ყველაფერი გაკეთდა და კეთდება ეკლესიის მართვის მეშვეობით ისევე როგორც ეკლესიის მეშვეობით 91-12 წელში ყველაფერი დაკეთდა რომ ეროვნული სახელმწიფოებრივი ხელისუფლება დამხობილიყო და ეროვნული პრეზიდენტი მოეკლა ესე ვთქვა და საქართველო დაქუცმაცებულიყო დღესაც ყველაფერი კეთდება საბჭოთა პატრიარქისა და პოსტსაბჭოთა ხელისუფლების მეშვეობით მაგრამ რა თქმა უნდა რაც პრეზიდენტმა სააკაშვილმა გაიყო სკვერპლი და ძალიან მინდა გითხრათ რომ ის მაცხოვარმა უფალმა იესო ქრისტემ 40 დღე იშიმშილა და მას შემდეგ ბოროტი გამოწვევა და გამოცდაც კი დემონების წინააღმდეგ ესეთი ჩააბარა აქედან გამომდინარე ეს სკვერპლი გაღებული მისი რა თქმა უნდა არის სახელმწიფოებრივი ეკლესია და ხელისუფლება დგას მკვლელობის გზაზე მაგრამ ამ მკვლელობის ეს მკვლელები უნდა დავანთავისუფლოთ მიტაცებული ძალაუფლებიდან კი ბატონო უსურებ ჯანმრთელობას ხნეობას გადარჩენას ბატონ პრეზიდენტს ერთიანი ძლიერი თავისუფალი დამოუკიდებელი საქართველოს საკეთილდღეოდ ძალიან დიდი მადლობა. მადლობა თქვენ იმისთვის, რომ დაგვითმეთ დრო და ჩაგვერთეთ პირდაპირ ეთერში. მე უფე პეტრეცავას ვუსმენდით ეთერში.